მთების ფერდობებზე, ტყეებში, ჭაობებში, იქ სადაც თანამედროვე ადამიანს ფეხი არ დაუდგამს, დგას ქვის უცნაური ნაგებობები, დოლმენები. მათი ასაკი ყველაზე კონსერვატიული შეფასებით 5000 წელს აღემატება. მაგრამ ვინ ააშენა ეს მასიური ნაგებობები და რატომ? და რატომ არის ისინი ასე მსგავსნი კავკასიის მთებში, საფრანგეთის სანაპიროზე თუ კორეის ჯუნგლებში? ეს მხოლოდ ქვების გროვები არ არის. დოლმენები აგებულია ზუსტი ორიენტაციით, ზუსტად დამონტაჟებული ქვებით. ზოგიერთი ქვა 20 ტონაზე მეტ სიწონის და დამონტაჟებულია ამწევი მექანიზმების ან თუნდაც მარტივი ხარაჩოების კვალის გარეშე. ისინი აგებულია ქვიშაქვისგან, ბაზალტისგან, გრანიტისგან. ზოგიერთ კარის ღიობს იდეალურად მრგვალი ნახრეტები აქვს, თითქოს გიგანტური ბურღით იყოს გაკეთებული. მაგრამ ვინ არიან ის უძველესი მშენებლები, რომლებმაც ისინი ააშენა? ისტორია პასუხს არ გვაძლევს. ოფიციალური არქეოლოგია დოლმენებს სამარხებს უწოდებს, თუმცა მათ უმეტესობაში არც ჩონჩხები და არც დაკრძალვის კვალი არ არის. ზოგჯერ შიგნით მხოლოდ მტვერი, პატარა კერამიკული ფრაგმენტები და ნაცარი გვხდება. ის უფრო რიტუალის ჩატარების კვალს ჰგავს, ვიდრე სასაფლაოს. არსებობს ჰიპოთეზა, რომ დოლმენები შეიძლება ყოფილიყო ენერგეტიკული მანქანები, რაღაც სახის მოწყობილობები ბუნების ძალებთან ან სხვა განზომილებებთან ურთიერთქმედებისთვის. განსაკუთრებით გამოირჩევა კავკასიის დოლმენები. ისინი ხშირად ძნელად მისადგომ ადგილებშია განლაგებული და არ არიან დაკავშირებული იმ ეპოქის ცნობილ დასახლებებთან. მათი სიზუსტე საოცარია, იდეალურად ბრტყელი ზედაპირები, ბასრი კუთხეები, დამუშავება, რომელიც ღრმა ცოდნასა და ინსტრუმენტებს მოითხოვს. ზოგიერთი მკვლევარი ვარაუდობს, რომ საქმე გვაქვს გამქრალი ცივილიზაციის ნარჩენებთან. თუ დოლმენების გავრცელების რუკას დააკვირდებით, შეგიძლიათ შეამჩნიოთ ერთი საინტერესო ფაქტი: კავკასია ამ სტრუქტურების რაოდენობის მიხედვით ერთ-ერთი ყველაზე მჭიდროდ დასახლებული რეგიონია. განსაკუთრებით იდუმალებით არის მოცული დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე, კოლხეთის რეგიონში, ლეჩხუმის ფერდობებზე, აფხაზეთში და ასევე მესხეთის ქედის ძირში აღმოჩენილი დოლმენები. ქართული დოლმენები, მიუხედავად იმისა, რომ ფართო საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილია, საიდუმლოებით არ ჩამოუვარდება არც ფრანგულს და არც კორეულს. ზოგიერთი მათგანი შედგება მასიური ფილებისგან, რომელთა წონა 20 ტონამდეა. როგორ ახერხებდნენ ადამიანები ბორბლებისა და ლითონის გარეშე ამ ბლოკების მოჭრას, ტრანსპორტირებას და იდეალურად მორგებას? განსაკუთრებით საინტერესოა ადგილობრივი დოლმენების სტილი. ზოგიერთ შემთხვევაში აქ უნიკალური დეკორატიული ელემენტებია, ზიგზაგები, წრეები, სიმბოლოები, რომლებიც მზის ან თუნდაც სპირალური ნიშნების მსგავს სიმბოლოებს მოგვაგონებს. ეს ნიშნები ასევე გვხვდება მსოფლიოს სხვა ნაწილებში, სადაც დოლმენებია ნაპოვნი. ეს მიუთითებს საერთო კულტურული ან ინფორმაციული ტრადიციის არსებობაზე, რომელიც უფრო ძველია ვიდრე ნებისმიერი დამწერლობა. ადგილობრივი ლეგენდები არ დუმან. ქართულ ლეგენდებში დოლმენებს გოლიათების სახლებს ან ქვესკნელის შესასვლელებს უწოდებდნენ. არსებობს მოსაზრება, რომ დოლმენები შესაძლოა უფრო რთული სისტემის ნაწილი ყოფილიყო, მეგალითური სტრუქტურების ქსელის, რომლებიც ერთმანეთთან დაკავშირებულია გეომეტრიის ან დედამიწის ენერგიის უცნობი პრინციპებით. ისინი შემთხვევით არ არიან განლაგებული, ხშირად ენერგეტიკულ კვანძებში, გეომაგნიტური ხაზების კვეთაზე. რატომ საქართველო, რატომ გახდა კავკასია დოლმენური არქიტექტურის ერთ-ერთი ცენტრი? შესაძლოა ეს ოდესღაც უძველესი ცივილიზაციის ცენტრი იყო, ცოდნის სამშობლო, რომელიც მოგვიანებით ეგვიპტეში, ინდოეთსა და ევროპაში გადავიდა. შესაძლოა კოლხეთი არგონავტების მითიდან მომდინარე ლეგენდარული მიწა, უფრო მეტ საიდუმლოს ინახავდა, ვიდრე ჩვენ წარმოგვიდგენია. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, გაუზიარე მეგობრებს. ასევე შეგიძლია გამოიწერო ჩვენი არხი, რათა არ გამოტოვო ახალი ვიდეოების გამოსვლა.